Μόλι ανέβει το Las Vegas πρόβλημα, τρες βιτάμα σέπτ με τα χούλιτο FA Outs. Σαλαμί μου και σαν είναι το πιο πρόβλημα. Αι, πώς θα είναι. Σενίερι, ονομά. Άρα τσέλε βρεβέ, αχώ. Δεν σε κράζει. Εστά μας είδες δύο. Μόκλε, δεν σε μας είδες, ορ ουτσχόλ. Ερθα δερτι, βιτσί, εστά μας είδες, αγάτε κτζερτσχούλα κάτσε. Ანუ ორ პერსონა ორ პერსონაჟი თამაშობ რა გიორგის თავს ერთი პერსონაჟი მე ერთი პერსონაჟი. კი. და ესე იგი მეგობრებო როგორ გავაკეთებ თამას? პირველი ეპიზოდი იქნება ჩემს არხზე და მეორე უკვე ბატონი ჰულის არხზე. ასე რომ მამისად მესამე გიორგისთან და ასე შემდეგ. კი, რა თქმა უნდა. ასე რომ ჰულიტოს არხი იქნება ვიდეოს აღწერაში, ვისაც გაინტერესოს შემდეგ, ანუ ამ ვიდეოს გაგრძელება იქნება ბატონი ჰულის არხზე. ასე რომ დავიწყოთ ორ. Already, please. ოპა. ჰულ გძერწყვენ კაცი მე არა მცეგე ხოწები. იმიდი რა შენ იყავი. არა, ვარიანტი არ არის. დაი, მე თუ გინდა გადაგითარგმნი. არ მინდა. გესმის ახლა ეს. შარა, ფულ ვეღარ გაიგებენ. შეგონია მე ჭკვიანი არ ვარო? ჰულ, შარა. მოგლეთ, ახლა ვირჩევთ კაცს. მე ვარ, რა თქმა უნდა. ჰულ, გადადე შენად გიწე გეხოწები. ძალიან ითხოვნა მექნება რომ გადახვიდე. ჰულ, თან რა ხდება? ეს პერსონაჟი ჩემ პერფილში ჯდება. ხვდები? აა, ნახე 53 წლის ხარ შენ? მე 36 წლის ხარ. აი ხედავ, იმიტომ ის იგი ვქენი ახლა არ დაგაბერე. ესე. რონა მიხდე? 14 წელი ხარ თუ რა. ყველაფერი გასაგებია ჰულ რედიმიეთ. დარედე ახლა გამაგე ისე ხო კაი გასაგებია ყველაფერი გავიგეთ და ნახოთ როგორ დაიწყება თამაში როგორ განვითარდება სიტუაცია ანუ ხო ხო ახლა მიმდინარეობს ლუდინგი ხო როგორ აი მეგობრებო დინგი დინგი ყურის დინგი მოკლედ has like studio ჩუმად გაჩუნდი ხო ხო უსმენს ხალხი შენ ზიკარ გაიცენ ინგლისური ამ ხალხმა კარგი ჯოსეფ დეირი შარა შარა ხელოვანი დირექტორი აუ ვეღარ მოვასწარი კარი ესენი არ ვაი მოკლედ დაგვიჭირეს ხო ანუ მე მგონი რა ხარ შენ იმიტომ რომ შენ მოხვედი ციხეში ჩემს მერე აჰა ანუ მე უკვე კარგახანი შიგი მთავარ ანუ მე და შენ ჩაძმა კაცით ხლა აქ რაღაც ეგი დუჟენია ხო რაღაც კი საგებია შემოვედი შემეგებე ხულ ეს თაკ ახლა მოიყვანეს ახალი პატრონები და ერთ-ერთი ჩემი დაიყო და იქნება ენერი გუსტავ გრეფგერგერ და მას ორტნერი აგე აგე ხო აგე ნახე რა სიმპოვარ პროსტა რა ბლანჟი არ მიხდება თორე ნახე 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 როგორ ცქმოთა როგორ ყვავილებიანი მაი ნახე როგორ ყვავილებიანი სარჭკამაცია შეხედე ჰაულ დაკვირდი? ო რაღაც უკვე სერიოზ. აქ ერთ-ერთი მე უნდა ვიყო მარე არემარეში. აჰა. კიპო ვერაში. შენ აგრევე ცხვირით გიცნობ ჰულ. აუ ჩემი თავი მანახეთ. აგე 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 ზიხარ. ეგრევე მიხვდები რა შენახარ. აბა ცხვირზე შემახედეთ. აბა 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 აა, აგი ხო გითხარი, კაი იყო ის. აა, ანუ ჰულ. აა, ესე ნახე, ესე თ ჰულ თავრო ხარ დაგხო. ზმა. არა, არა. ანუ ეს უყურე და. ნახე რა, ელეგანტურად ჩამოვდივარ, მეგობრებო. სადა მოდი ხარ? ამოვდივარ რა. ხედა. ჰულ, შემეგებე ჰულ. აა, აგი, აგი, აგი და. ხედა, ნახე, ნახე ის როგორ ეყუდა. ეს მეორე. ამასა. ეი. აგი. ეი, ჰულ. რა გაფუჩი ძმო? წავედი რა, აგიგებობა. ე, შეცა ხარძვა. ჰულ, შემეგებე ახლა რა გწირს? ნახე რა განა შემეგებება. აკეთან ვერ შეძრებით? ჰულ შევეგებო. რა მიიღეთ კარები ბეჭო, ხო არ გადავ. დედი რა შენ, რა გიორდი რა. ბეჭო, არ გამომიყვანო ახლა კარეთ, ხო? გამოიჭრიტინე ბეჭო, ნახე. ხულდე, ჰე ჰულ. ხელი დამიქნია რა გეხოწები. ჰულ ხელ დამიკრი. ჰულ ხელ დაგიკრი, ისე მანაფენი მოხდა. მიდი, მიდი, შედი.
მაცადე ახლა საქმეები მაქ. Hello, ზასტავი. ახტება ძმა. ე, ჩემი რო უფრო დიდი ის არის. სკრინი. კარგად ხარ? მარჯვენა არის, იყავი ძლიერა თუ და მარცხენა არაფრის თქმა არის. ნუ უკვე დააჭირე. Okay, okay. აი ხა. ადე კაფს. ჩემი მინა სერიოზული. რაღაც არ დაილაპარაკო ყველა. აა, რაღაც წავედი კაც. ალა მიშერიფ. აჰა, ხა, ცო, ჰა, უხეშა, დარგვინდა ჩემი ძმა. შეთრიშინი თქვენ რეგი. ხა შეთ არ გვინდა, ჩემი ძმა და გადაკიდები ხოლმე აი. ასაც მეც გამოგაცვლევინებენ. აა, ხა. ხელე, ბეჭო. მე მეშვიმე. ბეჭო, მე მეშვიმეთქი. აუ რა კაცია ჩემ. ფუ, ეხლა ჩხუბში. არ დაიწყე ხა ჩხუბი. ფუ, გიხოწები რა. ჯერა შემოსვლა და უკვე ჩვენ უკვე შარში ხარ. ხო, რატო გაჩავ მაგას? ჰა. რატო გაჩავ ეგო? რატო გაჩავ ერთი გამაგებინე? ბიჭო, მე ძალიან ისეთი ტიპი ვარ, ხო იცი, ეშინიათ ჩემი აქ. ო, ასენი ახლა ხმალივი ცხვირი აქ და. აი, ხო ნახე, უკვე კუნი უკვე გნახავ აქ ნელა. შემოვედი ელეგანტურად. აი. ნახე ჰულ, ჰულ არ გამოხედა ჩემ ეკრანს, ძალიან გთხო რა. კარგი. მატიტულები ჰულ. მიშველე. რატო იმას მიშვებიან მე? აა, ცოტაც მიყახარე. მიყახარო. ცოტაც მიყავხარ, ხო? სუბტა თუ არა? ხო, სად მიყავხარ? ე, გაგი. ველო. გაგი, კარები. ნახე. ოო, ოო, ოო. ოლალა. აუ, გოგონებო, თუ მე უყურებს ძალიან დიდი ბოლში, მაგრამ თამაში ესეთია. ოპო. ოო, რა არის? კერხელი თამრეცხავ, იმით. კერხელი თო. კერხელი თამრეცხავ, იმიჯო. აკეთა სკრინს უყურეთ, აკეთ პრო ის არის. აკეთ პრო საინტერესოა. მარჯვენა სკრინს უყურეთ, მეგობრებო. გეს დააჭირე, ბგიო. აი, ჩაბჭო გამრეცხა. დააჭირო. მაცადე, უნდა გამრეცხო. ხო, რა გჭირს? ძველო, ადობა, წავედი. რა არის, ბიჭო ეს? ფუ, ნენ. ბიჭო. დაგერხა, ხო? ე, ამას რა უნდა? აა, ბიჭო. მაგ წოვერებს გაგაცალი რომ მოვალ. შე, მაგარი დაიხა ამას რო იცოდე. აუ, რა და დაიმახსოვრე მაგის სახე. მაგის სახე დაიმახსოვრე გეხოწები რა. დაიმახსოვრე, ჩაბეჭდილია ტვინში. აზარია რა. საით ახლა. აა, აგი, აგი, აგი ხედავ. აუ, ვინ არის? ვაიმე ჰულ. ეს ნახე, ბიჭო, ვინ არის ეს? ვილიამსი ქვიაო. ეს ჩემი ძმა. აუ, ნახე, რა სიმპო. შეკითხები გაქვსო? დია. როდის შეგვიძლია რომ ანუ გნახონო? ანუ შენ ჩამატე ხო? ანუ ნუ კარგი. ჰეი! აუ რა ატაკაც. დაგვიძალულია ჩვენ ციხეში რომ იცოდეთ. არ კიდევ გაქვს რამე სხვა შეკითხვებია? რა ატაკა ბიჭო. კეთილი იყოს თქვენი მოგზანება ახალსახლშიო. არ მომაბრუნო ბიჭო. ადღეში ხა ბიჭო. ადგები წავალ ახლა უკან. დადი რა გიორგი რა. წავედი ვაფშე. გაძია. წავედი გავდივარ. აა, მიბრუნდე, ოკეი, კაი. მე მოგვენა გასვლისდრო მომივიდა. ბიჭო. აა, შენ სახე დამახსოვრებულია რა. შენი სახე დამახსოვრებულია, ბიჭო. ერთმანეთს რო არ ხვდებით, მაგრამ რაღაც გვერდულად მაინც გვაქ შეხება ერთმანეთს. ბატა, გვერდულად შეხება? ხო. მო მეყურე. კი არა, საკან. ერთად უნდა შევიდეთ მე და შენ. რა რატო ეკაჩავები ხარ სულ? რატო ეკაჩავები? აი, შენზე კითხულობს გონიე. ვინ არისო? ხო. ატა, აბა, უთხრა თუ მომთავრე ლაპარაკიტო. არ უთხრა ჰულ. არ უთხრა ვინა ვარ. აი, ეს საიდუმლო დატოვოთ. ვერ ვეუბნებიდო. კაი, დავით. დაბლა კაცო. დაბლა ჩავიდე თუ მაღლა ავიდე. აა, უკვე შეგინით და. так. შემაგდეს ბიჭო. ჩემ გვერდზე ხარ აი. შემოვედე. დაიცვა. აა, უკვე შენ სკრინზე გადმოვიდა მთლიანად. ნუ მიყურებ, აი. ნახე. 59. 59-ში ვარ, ჰულ. ოპა. ახლა რა ხდება, დიჟენია, ხო? ჯერჯერობით მიგუბრებო. ჩაოლები კარგი თამაში. ჩაოლებრივად კარგი თამაშია, მეგობრებო. აი, აბა, ხდება ახლა. ნანუ, ისეთი თამაში
საინტერესო თამაში ჩანს. ა ლეომ ქვია მე. ვიღაცას უნდა უშენთ ლაპარაკიო და ცა იასნია პაპას ახლა. აი გელოდებაო. იდეა, ინარიო, არ ვიციო. არა, ის წერებიანია რაგე. და ამას ახლა მაგარი დაერხევა. ა ტექი ვიტო მე. ა შენ თუ გამოხვედი gare? სად არის მომის მომიცე შეხვდეთ ერთი შეხვდეთ რა ერთი წამე რა. რაი. სათხარ ხო? აუ მე არ მითხე ახლა იქით ვარ. ეს ვინ არის? აი მას შეხვდეთ ლაპარაკი ბიჭო. თუ ის უნდა ჩემ. აი წამოვიდე ჩემ ხო არ გადაო. ფულ დამელოდე. აუ რა ძმაუტებს აი კონდა თვით. აი აქ მეგონი ხო? მოდი მოდი მოდი. ოო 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 ოო. აი შენ თქვა რაგე? ვაი მე? ა მე გიყურებ კაი ჯანდაბას. მიდი აბა. მე გიყურებ აბა. იორკი შემოდი საცრაფო. მაცადე ბიჭო. მიდი. ყბალაში ყფულ მიდი. ჩემი მოკლა რატო უნდა თყვებას. ანუ შენ თვითონ იმას მიშვენ როგორ მოკლაო რა. იხდიან კარგად. აი მე ჩემი რა დაგერხა ხო არის იმენაი საქმეული და კოლოდონემდე რა პროსტა ავიშვა. ნახე ნახე გვალეში კაფო. ე ხო არ გადაო. ხო ხელი არაციო. ა ნუ გარბი ხარ. სად გარბი ხარ ხო? აუ. ნახე ნახე. გიორგი დაჭირე. მარცხენა. ოპა. მარცხენა. მოდით. მოდით ბეჭა ხო არ მეღად დავები. მარჯვენა მაუსის კლიკი რა საქმე? ბუმ, ბიმ. ვახჩი. მედი ჰულ. თაკასის ხლიან ეს ჰულ. მოდი, მოდი. ეს ბირ რომელია ე? აიცილე. დაკა. ბუმ, ბიმ. ბიმ, ბუმ, მოდი, მოდი. მოდი. ხوار მე გადავები თქვენ ვისთან გაქვთ საქმე თქვენ ხო ორიც? ბეჭო, მოდი, მოდი შენი. ჰულ. გავასვენე ძმა. შენჯერია, მიდი. მიდი. 4. მიდი, 4 არ იქნება. აიცილა. ოპა. ჩარტყა. ეგრე. მიდი ჰულ. გაწובה. ვა, ოლალა. პიმ, პიმ. აუს. რა გადაობა თამაში ყოფილი. ოპა. მოდი აქ. მოდი აქ. ჰულ, ჩაგაწოდე, ჰულ, ჩაგაწოდე. ოპა, პიმ. მოდი. აუ, ეგ წერებიან ჩამაწოდე, გეხოცები რა. წერებიან ის მოღამი მაქვს. წერებიანის მოხავი მაქვს ჩამაწოდე რა. შენი, არა შენ. აუ ახლა. აუ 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 რა ცოტა მოხუდა ჩემ. ახლა იმენა დავყარეთ. აუ ჩემ. ახლა მე და შენ აქ დაძმაკაცდებით არა ხო უკვე. აუ ჩემ. შოკოლადი გაცი გაიჩით. წინა, ნახე დავასხლიანე ის ნუბი. შენი სახელი დამახსოვრებული, სახელი კი არა და სახე უფრო სწორად. ოპა. რა აგრესიული ვარ. ბიჭო, აა, ბიჭო. დაიჭირეო. წვერი გაწი ბიჭო, ჰე. ნახე, რა, იმადლებაც კი არ გადამიხადე, ჰო, ხო არ მეღადავები ჩემი. როგორ დაგეხმარე, ნახე? როგორ ვიპამპულავეთ იქ ხალხით. კამერა. ბიჭო. ეს არის შენი მთლიანი დღის სამყოფიო. ნუ მე ძღანები შენ შემოგევლე რა. პაპასთან დაჯდები ალბათ ხო ეხლა? იასნა, ვასათხარ. აა, მე ეხლა შემოგევლე. აა, შენ შენ მოდი ხო, ჯერ ცხვირი შემოდის და მე რა შემოდი. აა. მოდი შეხვდეთ ეხლა არ გვინა. სათხარ. ჩემი რა? ე. ე, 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 ჩემი ძმა. ბიჭო, ერთი წამი მაცადე მოვიდე რა. აი, აქედან მოვა. ამატარე ბიჭო. ამატარებს რა. დაჭიქი, დაჭიქი. მოხვალ? კი. აი ეს სადმე ეს ძმა? აა, არ მიშვიდე. ამათაც დაერხა მაგრად ეხლა ნახე. დაიმახსო, საშემარტო სახეები დაიმახსო, რომ მეტი არ გვინდა რა. მოიცა რა, თავისუფალი ადგილი არ არის კაცო. აუ, ჩემი, სადავჭდე, ხო, მითხარი. აი ზემო დავჭდები ჯანდაბას. აი, არ იმას. პასუხს რატო ერთს, ე? ხო, რა დავჭდები და მოდი, ოკეი? ოკეი. ოპა. ჩამოჭდა. მე ერთა. აი ხო გიწერს მანდ, მად გიწერს რა? ანუ ვერ მაურს. აი, ხედავ? ქთი არ. ანუ იმით 10 და დთი. აა. აა და მე ე.
არა, ე. უნდა მეც ვიქრო, ცოტა რომ გავაღიზიალოთ. გააღიზიალო არა, ანუ გააღიზიანო გინდა კეთქა ხო? აა, დამე, ბეჭა, ვიახოთ. აი, ახლა, ახლა ნახავ, რასაც ვიზამ, ნუბო. Relax, bro, relax. და ეგრე. Ну, ეს კმუტავები. ხოლ, მაი დასაჭმელი რა. ამეწვია შენ შემო, იმე. ამეწე რა შენ შემოგეოლე. ჰა, ჰა, აუ. ბიჭო. აუ, მოიტა ჩამაწოდე ბიჭო ეს როჟე ჩემ. გეხოწები, ჩამაწოდე რა. გეხოწები, ჩამაწოდე რა. ვა, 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 ე, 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 ე. მოდი, მოდი, ჩნცო. ვაი. წავიდა. ჩაყოფილე. ცხელს ჩაყოფილე თავი, ე. ცხელსეთში რა? გეხოწები. ოპა, მოხუდა წვირში. მაგრამ შენ აუ, აუ, შემი. აუ, დანებით. ო, ჰა, ეხლა არ გინდა, კარგი, კაცი. უკან წამოდი, უკან. უკან უნდა წამოხვიდე. აუ. ჰულ მიშველე, ჰულ. ეხლა ნახე. აი, გერე. ეხლა ნახე, შევაყარო. აა, ვერა, ვერ ვაყარე. ახე რა, დანებით არიან მაგარი როჟები. მოხდა თავში. ქვამები დავაყარეთ ბიჭო ტიპს. როგორ ხარ ახლა? სიო, ცუდად არის საქმე. ოპა, ოპა, აი ახლა აქ აიწევა დიჟენია. აუ, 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 აუ. ხოვი თუსაც დაგეძახათ. კარგია, კარგია, მოგვისწრეს ბიჭო. ბიჭო ჩაარტყა პოლიცია ჩემ. ახე, ჩემ. ბიჭო, ბიჭო, რა აგრესიულია, ე, როგორ ცკმუტავს? აა, ბიჭო. ოპა, ოუ, რა ლეტალია ეს როჟა, ბიჭო. დაჭრა, ბიჭო. სამუდამოდინენა. ხადაო, გულის ფაფარში მისცა. გულის ფაფარი რომელია? არა, რა თქმა უნდა, გულში დაჭრა, ბიჭო. ოპა. ნაიმე, ჰულ. შეიძლება ხო, ახლა თალი არ დაადგა. ფოლედა. თალი არ დაადგა. ვიყავიო, ვერ ვიტან მაგით რაღაცებს, რომ იკეთებ. ულალა. თაცაკი რამოდენიმე ხნით და კარგად იქნებიო. იეიე, თენქსო. ანუ მადლობა. მე სად ვარ, ხო? შენ, ნუ, იმდენი გირდღეს ალბათ რომ არ ვიცი. ის რას აკეთებს? იმდენმა არ დაარტყას, ბიჭო. აა, ხედავ, რა ცუდი განზრახვები გაქვს. სუ. აგე, აგე სადა? ნახე, განვიშენე მენა. აა, აგე უკვე. აუ, ვისენტე მქვია, ე. იმე დონ ვისენტე ვარ. შენ დონ ლეო. ანუ იმასთან რა გაკავშირებდაო? გრძელი ისტორია. რაღაც ის გაკეთება შეგიძლია ჩემთვის და რაო და უბრალოდ რაღაც ისო. ჩემი ანუ უკანა მხარეს ურგი უნდა დაზღვიო სანამ იქ რაღაცას გავაკეთებო. არა ვარ დაინტერესებულიო. გაიჯანდებას მე თქოლით. არა მაგარი. ფაქტურას მაგარი დაერხა. მაგარი აგრესიული ვარ მე და შენ მაინტერესებს სადა ვარ რა. მე მენა იცი როგორი პონტი ვარ, მე როგორც დიდი ძმა ეგრე ვარ გაწყნარებ რა, ხო ასე ხარ? თუ არ გაწყნარებ ფული, თუ შეიძლება უარესი ვარ. Ну, ხან როგორ ხარ როგორ. ესე იგი, შენ უნდა დამიცვა მე, აგეზე ვითქიწენი მარცხნივ, ასისტ ლეო, ანუ უნდა დამიცვა მე და მე უნდა ავიღო ის რაღაც. აა, დაწეკი ბიჭო, რასაკეთე? ჰა. მოდის. უბრალოდ. მოდის თაჯინა. დადი რა იმასთან რა. რა თქმა უნდა, ჩერთან მოდის. აუ, უკაცრავად, მაგრამ წყალი, წყალი მე საჭიროება. აჰა. ყელი ნტკივა მეთქი, კლარო. წყალი შეგიძლიაო? მაგრამ აი ეს როგორ მოიშორო, ე?
ეგ გავიგეთ, მაგრამ ეს აგი. წავიდა ეგ და შენ იქნა შეიპარვე. როგორ გავიდა? ვისაუბრები, ვისაუბრები, აი, მიდი, მიდი, არ და მიდი, არ და მიახოს. შეძერი. შეძერი ხულ. კარგია. უჰ, გადამივარდა. ბოდიში გადამივარდა. ოპა. ხულ, ნახე, აქ რეებს ჩალიჩო და შენ კიდე ვერ შეხვედი, კაცო. მე გადა, მე ლაზღანდარავები? დაჭირე, მარცხნა მოუსის იმას. ხულ, ეტა. წავიდე, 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 წავიდე. ხულ, მალე, სარკაში ხედავ. მიდი. აიღე. მოპრუნდი, მოპრუნდა, შეძერი. აუ რა მაგარი თამაშია, ბიჭო, ყوار გადაოჭე. მიდი ხოლ. ფიცაცდი. შენ შეგეძლია ხოლ. ო, აქეთ არ მოიხედო. კარგია. შედი, შედი, მიდი მაგ იმაში. კიდე რა გინდაო? რა ვიცი, კიდე რამის მოიფიქრე ვერც წამე. ოკეი. რომელიმე. ტკივა. არ დამინახო, არ დამინახო. აი, წავიდე, წავიდე. წოტა. თავი მტკივა, თავი მიშველე, გოგო, დაწექი. ეგ არის. ნახე რა, არა ბიჭო, ძალიან გიჟები ვართ, ბაზარი. ნახე რა, ხედა რა ჩავაწყეთ. იმენ ნახე. ჩემი სულ ეს რაღაცნაირად რატომ? კიდე რაღაცას აპირებს ბიჭო. შენი პერსონაჟი მაგარი მოუსვენარია ბიჭო. აა, დამალა იქ ნახე რაღაც. რაღაცა რა არის. მაგარიც ქმუტინიძია შენი პერსონაჟი. აა, მიხვდა რომ იქ გამჭხრეკავენ ხოვაზე ხარ, ნო? აა, ხედა. როგორ გათვლილი ბიჭი ყავს. ოპა. ნახე სად. ოუ. ვაგიტონ გავპარსე წვერი იმ დროს. გაიგე ხოლ. რა მეკადერბურთი თამაშია შეგვიდი? ხოლე ხა, მასა პერვაგი პერვულსაც გათამაშავენ, აგია. ნახე, ნახე. ეხლა ვკასიო, წერილსო წერ. მე მოვედი და გიჯექი. არ გაწუხებ, ნახე. ნახე რა სიმპოვარ, არ გაწუხებ ხოლმე. ვურა ჩამოყრილი ვზე ვარ. არა. ხედა. რა არის შენი კეკმაო? აჰა. ბოდიში. მაპატეა? იცი რა სწაპირებო. აზი არა, ორი აზი მელაპარაკებია. მენგაია. ამო. რა. კარგი რა. კარგი რა, ახლა უკვე ეცკუნტავო. ჩვენენაზე რო თქვათ. აჰა. ოპა, ჯერ ჭრილი ჩამოვიდა მე რა თვითონ. ვა. აუ, ახლა მოგხვდება ბიჭო, ძალიან აგრესიული ხარ. ანუ მე იქ საკმარისი გააკეთე უკვე რა და ახლა დარჩიო. ეგრე სად არის ძმაო დარჩი? ხო არ გადაავ ჩემი. ამან ითხრა მეც მინდა წამოსვლაო. ანუ ჩემი დახმარება უჭველი დაგჭირდებაო რა და მარტო წაიწიო და ამან უთხრა მე ჰარვიზე რა სიტყვიო. მოიცი ყველაფერი და გეტყვი მე ყველაფერს. აზი არა ხარ ვინ არის ბიძა ჩემი ხო არ გადაგჭი. ამათ რაღაც კავშირი აქვს ბიჭო ადრინდელი. ცერტა თუ მუშაობა. ანუ მოკლედ რა, მან წავალო რა, შენ საკმარისი გააკეთო და მეც მინდა შენთან ერთად წამოსვლაო. მაყურებელს თუ სამბო ნიუ-იორკი. ხა, ხო. ოკეი. ანუ მეც მინდა შენთან ერთად წამოსვლაო და შენ ვეღარაფერში ვეღარ მოგეხმარები, მარტო შევძლებ რომ რაღაც გავაკეთო რა და მე უკვე წავიდა ის ჭუდი და ამან უთხრა მე აბა ჰარვიზე რა სიტყვი, ჩემ გარეშე ვეღარაფერს ვერ გააკეთებდი და ჰარვი არის ის წვერებიანი რა. და საიდან იცი ჰარვიზე ამან რომ მიაჯახა იმაზე კლედკაზე და
მან მოკლა ორივე სკვიდა მის სიფრთილეო და მან მოკლა ჩემი ძალიან ახლო მეგობარიო და ჩვენ ძალიან ბევრი რაღაც გვაქვს საერთო. ულალა. ანუ გვერდი გვერდით იმაში რა. ხო შეგიყვარდი ხო? არა. რა მიკაკუნებია? მიკაკუნებია. ჩემი გიგმა და მე გადავწყვიტე რასაც გავაკეთებთო, რასაც შენ თქვიო. ხან დაჟე მე მუქრები ხულ, кай, ხო არ ხარ და ბაბში. აა თუ ჩააგდებ გეკმასო, თავს მოიკლავ ამანუთ. თავს მოიკლავა, მოკლავო. მოკლავო, ხო თან და. თავს მოიკლავა სადა ის კიდე გადაყვება თან. ან ჩემით მოკლავო. ოპა. ეხლა იწება? ხულ? აა ეხლა იწება თამაში. რა თქმა უნდა, არ დაიწება. ხულეთა. მიერთია. ნახოთ. აა, წელდება, მაგრამ აქ როგორ მოხდნენ? მოუსმინე. აა, იხსენებენ, ბიჭო. აა, იხსენებენ. არა, როგორ გაიცნეს ერთმანეთი და რამე? მართლა კონდა გაქცევის გეკმაო. ვე მქონი იხსენებ. ვისენტე, უნ პაკა. ცოტა. აა, ნუ ხარ გახსოვს ორი რო გადაგახსენეო და? კარგი, რა ერთი. ცოტათი დამეხმარეო. აჰა. ნახე რა. აა, ხო, მე მგონი იხსენებ. რა, იმიტომ რომ გითხრა რომ მართლა კონდა მაშინ გაქცევის გეკმაო და. იმ კონდა. მან უპასუხა რა, ისე ისა ლეო. ცხვირა. კრიშაზე მინდა ასლო, ნუ ხო შეიძლება გადაგიხდეო. აჰა. რა кай თამაში ყოფილა ბიჭო? თანვით ეს კაი ეს, მეგობართან რომ შეგძლია თამაში? აჰა. ასორეს. აჰა. ოპა, წმენდავენ რამე. ნახე, აგვეინებო ბიჭო. როგორია დეტაბა? კე. ე. სანდავით თულდო. ანუ იქ უნდა ავიდეთ რა, ის რო ჩამოვიღოთ, აი ეს რაღაცა იქ რას და. ამ როჟემ ხომ უნდა აქვს ასე? არა, არა, აი ესენი, აი ესენი ნავია. დაანები ბიჭო მაგას თავი. მოიცა. მოდი მოდი აი საი, ვითომერეთ. ჰოლეთო. кай ხო არ მინდა кай რა რა. ჰოლ რასაკეთე ჰოლ. მოდი მოდი ვითომერეთ. ედე, უხა ხუნე, ჟორა, უხა ხუნე. მიდი ჰოლ, ედე, დაგავა. ახლა მე ხარ მაქვს ხუნოთ ესე. ცოტა ხანი. ჰა ჰოლ. უხა ხუნოთ ესე. ეს როგორ აა ფოლ ვახ გატეხე ბიჭო რასაკეთებს შენ გატეხე როგორ გატეხე გაჩერე და ეს დააჭირე აა შენ ვერ ტეხო არა მე ვერ ავტეხო შენ გატეხე მე ვარ მთავარი ისა მიდი მიდი პირი აა მთავარი პერსონაჟი შენ ხარ მე რო ამისა გაკეთის აღარ მინდა ახლა დაგვარო პონტეა კენი რაღაცა თული შეგამჩნია. აა მე ვქნა, ოკეი. кай დაგვიჯანდა, მოკლედ რა ასარ გააკეთეს ადამიანს მაგაცის გულს. აი და მე. ფული તો მოაგვარე ხა დროზე შენ ბიჟენია. მე მიხედავ, ოკეი. შეა? ვარჩი? როგორც მოხდა იქით უნდა წავიდე ახლა. ბიჭო მე ვერ გავტეხავ ამასე. არ ამგონია. აი, ჩეკინ გავტეხავ.
ჭა ეს უნდა გავიტყვა მე როგორც მივხვდი რა. მოდი დავაგდებ აქ რა. როცა მე გამოვიტყვე მას. დაილაპარაკე მაგას. რომელიმის? ე, როგორ მიდის დაგვისაქმე? ოპა, აიქ წავიდა უკვე საქამიანობა. მედი ჰოლეტა. შენი სპიდი მოდი აქ. ანუ მოვიდე? ქს დააჭირე მანდ. წავიდე. წამოდი სასწრაფოდ. Sogar şey mi? Ah, o yak ha. Şimdi de modi. Space daha cire. Ale hop. Bide, avida, avida. Au imen çam çuydam xare. Ahe, hola. Ali mi satım o vasari. Tagawa bir çatraza. Tagawa hol. Ayre. Zamudi ekhla. აი მე ჰოლ მე უნდა ჩამო მან დარი ისე მიიხდ მოიხედე ო არა გადაო უნდა გამოიტყვა ჰოლ ერთი დამი კიდე გავდე ხო მიდი აბა ბიდი ჰოლეტა ეღარათე ხავ ჰოლ ეღარათე ხავ ჰოლ ჯერ უნდა უსვა აკა უ ქაკუნე ჟორა მედე ო ქაკუნე ერა რამენ არ უნდა გატეხო ხო? უთხარი აღარ მინდა ესა არ გვისკარკეთო. გაიგე, უთხარი არ გვისკარკეთო. აუ, ამ ტიპს დავეზაპირაკები რა უქნა. აუ, არა. მაგას აღარ მინდა შენ დასაუბარი. ჩამოდი. ვითომ? დაგვინახავენ, ჰო. რაღაც უნდა გააჩერჩო. ანუ ეგ რა. მოდი აბა, მოიტანე. მოვიდა უკვე? მოვიდა უკვე, ჰო. კი, ჩამოდი. დამინახავს ბიჭო. ფულ დამინახავს, ხო? მე ვერაფერს ვერ აგეთ. ჩამოდივარ, ჩამოდივარ, ჩამოდივარ. მან შეჭერდი. შეჭერდი. აჰა. აი, აი, აი. ახლა, ახლა მიდი. აჰა, ეხლა მე უნდა იმას ვქნა. კი, მე უნდა გავაკეთო რაღაცა ეხლა. ეს ის twin scent. რანაირად დაგაისის თუ აბა? ა, მოდი აბა. რაღაც თქმა მინდა შეჭრის. დაანცხელა რა. აო. ვიდი, ვიდი, ვიდი. ვიდი, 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 კაი. ტერენ, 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 ცერო, ცერო. ჩახტა. ვიდი, ვიდი, ვიდი. ეგ უნდა გეჭიროს. აა, უნდა მეჭიროს, ოკეი. ჩადი. აა გაი, გადია ქედან რა. დივიდი, ო, ეგა. ოპა, შევიდა papa. აქ თან წავიდეთ, ოკეი, ოკეი. ჰულ შემოდი, ჰულ. აა, ეს არგა, არგა. საკე. ფაიტს ნახამ გამოვედი. სი ამას ველაპარაკებია. კი ნახამ გამოვედი. დიდი გამოდი. აა, არიღება, ე. ჩაკეტილია. და გააღო. მე მე უნდა გავაღო რაღაცნაირად. აჰა. ერთი წამი რა ძმა. ამ შოუს დაუბრუნდიო. მაგრამ შეაწო ხე იმენა შენ ადამიანე. აუ მოდი ისე შერო რამე ჰა. ოკეი. მოჩი მოჩი მოჩა. უკა გვერდზე რაღაცას გაძლევს, უკა რაღაცას გაძლევს, ჰულ. კაიგე. კაუში მაგას და ნახია ბა. უკა ნუკა ნაი კარი. აა ესა. აი. აუ რა კაცია ე. აუ. მედე მედე ჰოლეტა. ოპ ოპ ოხ მარა ვერ ვერ გაიგეს ხო ჯანზე ხარ დიო გამოდი რა სუკა უკრა ჯანზე ხარ ხო აუ ფეხი ჩავა ე არა ხო არ გადაო ჩე მიეცინოს აბა მიდე ხედაო ჰოლიტო აუ რა მაფია გვაქვს აქ მოწყობილი ჩემი ხო არ გადაო აუ იმენა ჩე სერიოზული მაფია გვაქვს აქ მოწყობილი ბიჭო აჰა. ო, ციგნები? აჰა, ციგნებში. აუ, რა ჯიგარი დროჟაა, ნახე? აუ, ერთი ის მომეცი რა, რამე ციერი ციგნი მომეცი, რაღაცა შექსპირი რამე. ნახე, იმენა გვიჯიგდა. აა, მაგას შეიძლება ეხლა მეგონი. საღო ძმა, შიგნით არ შეხვიდე და მან დამოიღე.
ნახერა, ხოლიტო, ნახერა. ორჩა ხო? ერთი სიტყვით ახლა მეგობრებო, მოდი აქ შეწყვიტოთ ხოლიტო და გააგრძელე შენ. ერთი სიტყვით ჩამოკარგებო. ამის შემდეგი სერია იქნება უკვე ხოლიტოს არხზე. ვიდეოს აღწერაში დავტოვებ ხოლის არხს. ჩვენ აქ დაგემშვიდობებით. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, დააკომენტარეთ, გააზიარეთ და აბაჰე და აბაჰო. ჩაო, ჩაო. აი, ნახვამდის.